მერეცე მაგ დიდი ესე ნუფა დამდე იქნება და ბათუმი, ფოთი, სოხუმი, სამეგრელო, რაჭა, შატილი, კახეთი. მინდა ეხლა ეს გამოცე ნოტები კრებულად. რანაირად შეიძლება ხარა გაუზი არ მქონდეს. მარიკასთან დავიჩენე ჩემ ქალიშვილთან და მაგას მაიას ვეტყვიო. შემახვედრა იმ წუთში მაიასთან და ჯერ ვინც ჩამოდის აქედან სუყალა მეუბნება. ისე მღერია. ისე მღერიანო. ბიჭების ანსამბლია იმის სანადა ისე მღერიანო რომ ჭკუაზე გადადგები. მე ვარიკობაზე ჟიურის თავმჯდომარე ვარ ხოლმე სუბოლოსში და არაგაული ჯობნის ყველას. ბაბუა ჩემი იყო უბისინაბა. მად უბისაში სებისტორაძები და სამხვაძეები არიან. ეკლესიაში შევედი ამ რამოდენიმე წლისწინ და ხომეთ კი აქ ახლა თქვენ ხო სებისტორაძე ხართ ბატონო და კი გამოვთხარი კი და აქ სებისტორაძები და სამხვაძეები არიან. ასე კენჭი რა და სახოცე სამსახურში რა უნდა აქ კენჭი არის ბევრი რაღაცა მაქვს გაკეთებული პოეტის თამასანებლიძე ისეთი კაი ლექსი ამოვარჩიე უფლის ნაკრძალს ხარაგაობს ყველა სიტყვას თავისი მელოდიით ხედავ და აი ასე იწერება ჩემი სიმღერა უფლის ნაკრძალს ხარაგაობს დაუშვათ აი რანაირად მესმის ახლა ეს მელოდი უფლის ნაკრძალს ხარაგაობს სიურპრიზი სასიამოვნო მოგვიწყო ჩვენმა მეგობარმა მაია ტორაძემ, მასთან თუმრად იმყოფებოდა ჩვენი საყვარელი კომპოზიტორი რუსუდან სებისკვერაძე, რომელმაც გადაწყვიტა, რომ ეჩუქებია ხარაგაულისთვის სიმღერა. სამუსიკო სკოლაში შეხვდა მომღერლებს, სამუსიკო სკოლის მოსწავლეებმა კი მისი შემოქმედების პატარ-პატარა ფრაგმენტები აჩვენეს. დღევანდელ დღეს იბადება ხარაგაულისთვის ალბათ ერთ-ერთი ყველაზე სასიყვარულო სიმღერა, რომელსაც თაობები მოისმენს ხარაგაულს. ხარაგაულისთვის კი არა, ზოგადად მთელი საქართველოსთვის არის მნიშვნელოვანი, რომ იმ დონის კომპოზიტორები და ქართველი ხელოვანები, როგორც ბრძანდება ქალბატონი რუსუდან სებისკვერაძე, ხშირად ჩადიოდნენ რეგიონებში, ხშირად ხვდებოდნენ იქაურ კულტურის მუშაკებს, იქაურ მუსიკალური სკოლების, კულტურის სახლების და ასე შემდეგ, ვინც ემსახურება რეგიონებში ადამიანების კულტურულ განვითარებას, ამ ადამიანებთან რომ ახლოს იყონ და შეხვდნენ, ორივე მხარისთვის არის ძალიან კარგი, იმიტომ რომ ერთს მიაქვს ის ქართული ფესვებიდან წამოსული კულტურა, რაც აქვს რეგიონებს შენარჩუნებული და მეორე მხრიდან მათთან მიდის მხარდაჭერა და ამ დიდი ადამიანებს ანების გვერდში დგომა. აი ხარაგაულისთვის ამას ჰქონდა ეს მნიშვნელობა, რომ ქალბატონი რუსუდან სებისკვერაძე, რომელიც მათ შექმნა სიმღერა ხარაგაულზე, აქ ჩამოვიდა და ადგილზე, აი ამ ჩვენი მომღერლებისთვის, ჩვენ ანსამბლთან გააკეთებს ამ სიმღერას და ეს არის ჩემთვის პირადად ძალიან მნიშვნელოვანი.